რა მაგარი მეთქი რა, ანუ Porsche-ში მუშაობ, კაი ხელფასი გაქვს, სტუდენტი ხარ. ნუ სტუდენტი ხარ რა, ეხლა თვლად ის არ ხარ რაღაც ზედა ძალიან მაგარი ტიპი, მაგრამ ბიჭო, Porsche, ანუ უნივერსიტეტში სწავლობ და Porsche-ში მუშაობ და ებრძვი პრობლემას, რომელიც არის 42,000 კაცის პრობლემა რა, მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ყველა Porsche-ს ცენტრში, ყველა რაც არის, ანუ იმაში აქაც შეიძლება საქართველოშიც ეგ გამოიყენონ. მეტი რა გინდა რა, ანუ და აქ რომ მე რაღაცას ვისწავლი სიტყვაზე, არ ვიცი, რომელიმე უნივერსიტეტს დავამთავრებ და ვარ რაღაცა დიზაინის ფაკულტეტის ან რაღაცა ნებისმიერი რაღაცა software engineering-ის დამთავრებული, მერე რა ხდება? ანუ მყავს მე ისეთი პარტნიორები უნივერსიტეტში, რომ ეგრევე ხელი მომკიდნენ და წამიყვანონ. ანუ მე ისე მოხვდი იქ, რომ ერთი დღე არ ჩამოჯდარ ვარ და არ მიფიქრია, აუ ბიჭო, ამათ მართლა ვჭირდები თუ მეღადავებიან თუ რაღაც. ანუ ერთი დღე არ მიფიქრია ეგ, რომ აი ესე იქიდან რაღაცა მარცელა მირეკავს, ანუ შენი საბუთები, პასპორტი და იქ რაღაცა და ეს საბანკო ამონაწერი, აბა ეს ხო ეხლა გერმანელების პუნქტუალურობა და არაფერ ჩვეულებრივად რა მომდის ჩარიცხვის ისა რა SMS-ი და მეთქი, всё, Zoom-ში ვმუშაობთ ერთად რა და ან რაღაცა იქ ჩავდივართ გერმანიაში და ეგ არის. ეხლა ნახე, ეგ მოდელი რო გადმოვიღოთ აქ. აი რა გვიშლის ხელს? რომ სიტყვაზე რამე დიდმა კომპანიამ რაღაცა კონკრეტულ, ანუ ტექნოლოგიური კომპანიების მეტი რა არის ეხლა, რავი.